कमाटो पश्चात आए यूं तो विचार से गोगा गोगा कोई कोई आ जाए का साइड ना कुछ साइड साइड या कुछ साइड ईरान के साइड बिल खाने आए बेर उठाए हरे साइड साइड ईरान के साइड सो तब चलो ये सो इसको भी आए अंदर नहीं खाने साइड आवाज कोई साइड तो कुछ वैसे अभी तो मावाज कोई साइड मैं बोल रहा था स्वाने पेरी दा ოთელფერი ავაწყდა ანუ აი დღეს ისე ვაივასებით რომ აი ავაწყოთ ანუ აი აი ცოტით აი აი თქვი ფუკა გათხედა აი ესე როგორც ხედავთ, აი ესე გამოიყურება აი პირამიდას გავს აი პირამიდა აი და კუბიკი სახელწოდება არის აი ინგლისურად შეიძლება პირამინქსი პირამინქსი პირამიდ და ექსი ესე ინგლისურად და აი ვაშაწეთ აი ამაზონზე აი ამოგიგდეთ აი ამ პირამიდს ამ პირამიდს პირამიდს და აი აი ჩაიგანძლიარად რამდენი დოლარად მინება და შეგიძლიარება წელი აი ან შეგიძლიარო რომ აი ხაცა მაღაზიებში იპოვოთ ან მოდა აბა გავაგზავნოთ აჰო ხო შენგოლი აი ერთი ფერი აი იცოს ერთი ფერი გავაწყაი უყური ნახე რა ხოს ვარ აი ერთი კონსერვი ფერი უნდა გადავაგზავნო Emezit. Nu o să te rog. Cum să ceau? Îmi pot să vă dar că mă gândesc. მშია ძალიან ახლოს უნდა ესაცობა და ეს ფერები აი უნდა გადმოუტანოთ აი ეს ამი არის ლურჯი ფერი აი როგორც თქვენ ხედავთ ეს 1 2 და 3 აი უნდა გადმოუტანოთ აქა ხოდა ნახოთ აი მაგრამ გულა აი თუ ეს кайი და მოგეწონათ ეს კუბიკები კომენტარები დაწერეთ და ლაიკეთ და subscribe-ერეთ მიყურხართ